ზოგადად მე უკვე 10 წელი რაღაც პრინციპში ამ მიმართულებით ხატავ. სიმართლე გითხრათ, ეს პირველი პროექტი არის, რომელიც ესე მასშტაბურად კეთდება საცხოვრებელ კომპლექსში. ეს ბოლო პერიოდი მართალია, რომ ძალიან პოპულარული გახდა ეს სტრიტ არტი და ზოგადად კედლის მხატვრობა მიმართულებით და მარკეტინგული თვალსაზრისით, თუმცა ესეთი აქტივობა და ესეთი მიმართულებით ფაქტიურად ჩემი აზრით მე მგონი პირველი პრეცედენტი არის იმისა, რომ ესეთ მასშტაბურ საცხოვრებელ კომპლექსში ხდება კლიანი პარკის მოხატვა და ზურცის გალამაზება. დიდი იმედი მაქვს, რომ სხვა სამშენებლო კომპანიებიც და სხვა ადამიანებიც გამოთქვავით სურვილს, რომ მსგავსად მოიხატოს თბილისის სხვადასხვა უბნები, საცხოვრებელი კომპლექსები თუ კორპუსები.